დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და შემოგვიერთდნენ ჩვენი გადაცემის ამ ნაწილში ძალიან საინტერესო სტუმრები. ესენი არიან მსახიობი იოანე ქართველი და კომპოზიტორი მანანა იმედაძე. მოგესალმებით დილამშვიდობისო პირველ რიგში. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. დარაგაცია ჩვენთან რომ ხართ. მართლაც. მოგესალმებით დილამშვიდობისა და ნამდვილად მოხარული ვართ, რომ ბატონი იოანეც არის დღეს ჩვენთან. მანანა გორა თქო და ქვეთან ერთად ესე გისმეთ მოკლედ, აბა რა მოგიტანეთ. მოგესალმებით, დიდი სიყვარულით, გამარჯობათ. მინდა აი ამ პოლიტიკური თემების შემდეგ ცოტა გადავრთოთ ჩვენი მაყურებელი, ეს რამდენიმე წუთი, რომელიც ჩვენს ხელთაა და მინდა ამაში ადამიანის რაღაცა ბედნიერი დღის ჩამოყალიბებაში ცოტა ოდენი წვლილი შევიტანო, მეც ჩემს უძვირფასეს სტუმართან ერთად, რომელთან ერთადაც დღეს მე მოვედი და ეს გახლავთ პროფესიით, მსახიობი, რომელსაც დიდებული სახელი და გვარიც აქვს, იოანე ქართველი, ასე შეერთებული სახელი და გვარი. მე მინდა გითხრათ, რომ არ არის დიდი ხანი, რაც ეს ადამიანი გავიცანი. თუმცა ამ პერიოდის განმავლობაში ეს დრო აბსოლუტურად საკმარისი აღმოჩნდა იმისათვის, რომ ეს კაცი გამეცნო, როგორც შემოქმედებითი კუთხით, ასევე მისი პიროვნული თვალსაზრისითაც. კარგად მოგეხსენებათ, რომ ახლა საქართველოს ნიჭების ქვეყანაა და ნიჭიერი ადამიანი დღეს არავის არ უკვირს, მაგრამ როდესაც ამ ნიჭიერებასთან ერთად საოცარი ადამიანობაა შერწყმული, ეს უკვე მე ვფიქრობ, რომ ღვთის საჩუქარია საზოგადოებისათვის და მე ასე ვთვლი, რომ იოანე საჩუქარია ჩვენი საზოგადოებისათვის. ცოტა ძალიან გაწესდი. ჩერზად არის მოიწე. მე ხშირად მიწევ საერთოდ ადამიანის პიროვნულ თვისებებზე საუბარი და ამის შესანიშნავი ადამიანობის დასტური სწორედ ჩვენ დღევანდელი სტუმარია, მინდა გითხრათ. ეს არის მართლაც ბწყინვალე მსახიობი. სახიობთან ერთად ყველა იმ თვისები დაჯილდოებული, რომელიც უნდა კონდეს ადამიანს, რომელიც დგას სცენაზე, რომელიც უყვარს მაყურებელს. ეს ადამიანი განებივრებულია უკვე ტაშით, აპლოდისმენტებით, ოვაციებით, ბრავოს შეძახილებით დარბაზიდან. თუმცა ეს ყველაფერი არასდროს არავარდნია თავში, მინდა გითხრათ, და დარჩა ის პიროვნება, როგორიც შექმნა უფალმა და როგორი თვისებებით დააბერტყა მას ღმერთმა. იოანე გახლავთ მშვენიერი ორგანიზატორი, მინდა გითხრათ. ამ ცოტა ხნის წინ ის სათავეში ჩაუდგა შესანიშნავ წამოწყებას. წამოწყებას, რომელსაც ესეთი სახელწოდება დაარქვა. საქართველოს ტრადიციული კულტურისა და ხელოვნების გაერთიანება ქართველი, რომელიც ითვალისწინებს შესანიშნავ რამეებს, ესე რომ ვთქვათ. აქ იოანე ამ პროექტის ფარგლებში პატივს ცემს და პატივს მიაგებს იმ ღვაწლმოსილ ადამიანებს, რომლებმაც უკვე თავიანთი სიტყვა თქვეს ხელოვნების სფეროში და უფრო მეტსაც გეტყვით, ვინაც აი ეპოქა შექმნეს დღეს სახელოვნებო სივრცეში. ამ პროექტის ფარგლებში მან დიდებული საღამოები გააკეთა. დავიწყოთ საღამო თამარცხი ლაძის, ჩვენი დიდებული თანამედროვე მსახიობის, უკვე ღვაწლმოსილი და ლეგენდარული ქართველი მსახიობის. შემდეგ მოდის ჯემალ ღაღანიძის საღამო. ამის შემდეგ მოდის უკვე სულ ცოტა ხნის წინ, რამდენიმე დღის წინ, თბილისის არტ-ჰოლის სცენაზე განსახიერებული ჩვენი დიდებული მსახიობის თანამედროვე ლეგენდის, ესე რომ ვთქვათ, ლეო ანთაძის საღამო, რომლის სულის ჩამდგმელი და ფუძემდებელი თავისთავად იყო იოანე და ასევე ამ საღამოზე ის, როგორც წინა საღამოების მსგავსად, მოგვევლინა წამყვანის რანგში და მინდა გითხრათ, რომ ეს იყო ზეიმი ნიჭიერების, ფეირვერკი იყო ნამდვილი მართლაც ნიჭიერების. აი მე ჩემი შთაბეჭდილებებიდან ვერ გამოვდივარ და იმ ემოციებიდან, რომელიც ამ საღამოზე იღვრებოდა. ეს იყო საოცარი კონტაქტი სცენასა და აუდიტორიას შორის. აქ არაფერი არ იყო დაგეგმილი, მინდა გითხრათ, და იმდენად იმპროვიზირებული და ლამაზი საღამო იყო, რომ ამ ყველაფერმა საოცარი შთაბეჭდილება მოახდინა აუდიტორიაზე და ამიტომაც იყო, რომ საზოგადოება არიშურებდა აპლოდისმენტებს, ოვაციებს და მინდა ერთი ფრაგმენტი გამოვყო ამ საღამოდან. ეს იოანემაც არის ახლა სიურპრიზია მისთვის. მე ვიდეო მაქვს აქვს მოტანილი, როგორ დაიწყო იოანემ ეს საღამო.
მონოლოგით, რომლითაც საოცრად მოეფერა, რა თქმა უნდა, ლევანთაძეს და ეს იყო ასევე საკუთარი თავის საოცარი წარდგინება. ჩემ ცხოვრებაში არ დამავიწყდება, იოანე, მინდა გითხრა. Da, თუ გინდა ცოტა მოგვიანებით გავუშვათ ეს ვიდეო. აუცილებლად ცოტა მოგვიანებით, სხვათა შორის მე აქვე მინდა ორივე სიტყვა ჩემ მოსაზრებაზე თქვა. მეც მერგო წილად ბედნიერება, რა, ეს იყო დაჯილდოება, წარმატებული ადამიანების დაჯილდოება, პერსონა 2019 თუ არ ხდები. წამყვანი იყო. იოანე. წამყვანი იყო და აიქ ნამდვილად ძალიან სწორი შესატყვისი რომ ძალიან დიდი ესეც სასიამოვნო შერწყმა ფაქტობრივად იურებოდა მთელი სითბო სიყვარული იგრძნობოდა ბატონ იოანესა და იმ აუდიტორია შორის დამწრა აუდიტორია შორის რომელიც დარბაზში იმყოფებოდა და ნამდვილად მე ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე ამით უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ თან ეს ტემბრი ეს მიდგომა საოცრება ერთიანი ნაზავია რომელიც მთლიან სურათს ქმნის ხმის ტემბრი იონესთვის ეს არის მისი სავიზიტო ბარათი მე მგონი იმიტომ რომ რაღაც საოცრად ლამაზი ბარიტონი აქვს რაც მსახიობი ის შემოგევლა რა და მე მინდა რომ მაქსიმალური დრო დაუთმო იონეს და ამიტომ თუ გინდა ბოლოში გავუშვათ ის როგორც გიქნა თქვენი გადასახადი უმსი მადლობა პირველ რიგში მოგესალმები იონე და კიდევ ერთხელ შეხედულები კიდევ ერთხელ სამარაჩვეულებრივ ქალბატონს ლამაზ დღეს გისურვებთ თბილს თკბილს სიყვარულით გაჩერებულ ხვალინდელ დღეს და საერთოდ მომავალს მივესალმები თქვენი გადაცემის ერთგულ მაყურებელს და მივესალმები სრულიად საქართველოს მადლობა უფალს რომ დღეს ჩვენ ერთმანეთის გვერდით ვართ ზუნდკავთ და დღესაც ცოცხლები ვართ მშვიდობას ვუსურვებთ საქართველოს თქვენ იმდენად შემაკეთ ქალბატონო მანანა რომ ცოტა მსხვენია. ზედმეტი არაფერი არ დაიწყოთ საუბარი. ხო, ესე მეგონა რომ რაღაც ფილმის დასაწყისი. ძალიან არტისტული ბრძანდებით და ულამაზესი ქალბატონები ხართ სამივე. არ ვიცი რა ვთქვა, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ის, როდესაც ვგრძნობ ადამიანებისგან სიყვარულს. ჩემთვის ყველაზე მთავარი სიყვარულია. თუ რამეს ვაკეთებ არასოდეს არაფერს არ ვაკეთებ უსიყვარულოდ. ყველაფერს ვაკეთებ ძალიან დიდი სიყვარულით. ეს იგრძნობა. მადლობა უდიდეს შემოქმედს. ღმერთი ყველა ადამიანში დებს რაღაც განსაკუთრებულს და ალბათ ჩემშიც რაღაც განსაკუთრებული ჩადო. არ ვიცი სახელად რა ქვია ამ განსაკუთრებულს. პირველ რიგში საკუთარ თავთან კავშირში რაზეც ყოველთვის პრეტენზია მაქვს. ეს არის ის რომ მინდა ადამიანი ვიყო. ეს რამდენად გამომდის არ ვიცი. მიუხედავად იმისა რომ ფრთას შესხმული მტრედი არ ვარ, მეც მაქვს ჩემი მინუსები, რაღაც რაღაცეები, წავიკოჭლებ ხოლმე ხანდახან და შეცდომებსაც ვუშვებ. ვცდილობ მაქსიმალურად რომ ჩადენილი შეცდომა ელვისებული სიჩქარით აღმოფხრა, გავაქრო და შემდეგ სამიმდენი, ხუთიმდენი რაღაც კარგი გავაკეთე, რომ მე თვითონ დამავიწყდეს ის თუ რა ცუდი გავაკეთე. არასოდეს არავის არაფერს არ ვდგენ პირიქით. ხშირ შემთხვევაში მე როდესაც მტკივა სხვისი ბედნიერების ხარჯზე. მე ამას არ ვნანობ. ამისთვისაც მადლობა ღმერთს. არ ვიცი, რა თქვა. მოკლედ მე მოხიბლული ვარ თქვენი პიროვნებით პირველ რიგში და რა თქმა უნდა შემდეგ თქვენი ტალანტით და მრავალმხრივი ტალანტით მინდა გითხრათ ჩემს მაგალითს. აი რა მაგრამ ხელების გამიოფრიან და ნახე. ის არ ამატო, შესანიშნავი მსახიობია. ის ნუ მსახიობთან დაკავშირებით, ნუ მსახიობ მრავალმხრივი პიროვნებაა ზოგადად და იოანესთან მithumetes ეს ნიჭები ძალიან ისე თვალშისაცემია. შესანიშნავად მღერის. წერს ლექსებს და ლექსების წამკითხველი რო ეხა თვითონ და შესანიშნავი დეკლამატორი აქ ორი აზრი არ არსებობს. სხვათაშორის მე დააბანონებ ახლა ამ შემთხვევაში სულ მალე ქალბატონი მანანა იმედაძის სიმღერა ამღერდება ჩემგან თუ ჩემით როგორ მე ძალიან ბედნიერი ვარ მაგით და კეთილი ადამიანების თანადგომით მე მგონი ეს სიმღერაც იქნება. რა თქმა უნდა. ზის შუქს ესე. მე როდესაც მომისმინე თქვენი სიმღერა შოკი, სრული შოკი მივიდა. და ვთქვირობ, აი ეს სიმღერა, რომელიც სიმღერაც უნდა აუცილებლად ჩაწერო, იმიტომ რომ ხვდება გულში და ეს დარბის სიზგზარო. იონი, ციხე მაინტერესებს და არა მარტო მე ვიცი, რომ ჩემს საყურებელსაც აინტერესებს. თქვენ დღეს არ გაკლიათ ოვაციები.
تاشی در بازی دند و پروز شد زخیره به مزرعانه تاونش نه. اس کسایی که گذامید از زلیان مکلیت میموی خیلیم دارو دروشی میده چالدیو. تو کنی شم مکمده بیتیک زا رگور دایت صد. تو کنی خلونه باستان مطیع. چه میشه مکمده بیتیک زا دایت صد جرکیت و ماشین رو مک اخلی ورزار مشو بیت خبر لیدن دایت صد خبر لش. چه میشه مکمده بیتیک زا دایت صد زلیان باوشو بیس هسکیدن. توالیز دخم خمه باشه گایی هر گایی رو بینم خویلا پرما عرصده سرم کنه یه پرتنزی یه پاپولار رو بازه عرصده سبرالوت خیلو نبایسه تی رم هریس روم گینده تو هر گینده پاپولار رو ریخته بی عرصده سر پری مباتی جرگونیستویس هر میچالی چیا روم وایمه ایک وایمه یک زالیان برژل مگید خبیان روم روگوری نیچیه ری خارده رادو مرخار رو پرومیداد پاپولارو لی می بام با بارا می آر بارا چه اول بری میادم میاد ولی پیروزی آر بی پیروزی این سیت پاپولار رو بیستیس می بی پیروزی سی قارو لیستیس می تو برم مم تهریت می وارس ایا می سویس بی پیروزی می تو برم آر میندا رو دیسات می آخر ویک نبی اس رو دیسیک نبا خلودم خلودم مرت با این سیس گای خارد سیت صد خلود بیت صد خلود را دمی آر میندا رو آدمیانه مات کان رو می‌می‌دارم تو کار. اول تقریباً یوانی وقتی سعی کردی سازگاری دستیس می‌دکی دبیرستان. می‌زالیم می‌وارس خالقی می‌وارس زالیم. عربی نرم زوس. می‌تونه بیرون مگر مردم می‌بینیم. ایت خواهی شرط کاموت دیلی. تام خوانی سوست آورد ندکامیم. صدات صد کن تلیم به سعیم ابیس مرتاد خال می‌تونم تلیم سعی درس خوانی زیب بگم تاکت میل کیده و ماما آشی تار ارتیک نبود چه تار می‌پره با ای زودی صورتی روم شیوا پاسو تایت کنی که هدم سخت کنی که هم استیب بیدن رام از چه مولو باد خیس کارتولوشی که تلیم به اولیت آم خوانی کرد ببیت ایرب تو کت سعیم ابیس آم خوانی دارم خال ایت کنی شی پس به بیاری تو اره سیام نبی سیام نبی من میوه گوت نبی سازوگادو ابیس ایم نازیلز رومل نازیلشیم کوپ آدمیانی بساتس عرصده سر ویسی عرپنی عرشورت میزقه با یامید کمی خرده با زالیان توگی او هم روی زمگوانی به قله با. ازالیان کارگی هم مگرام این ماین درست. رامدینات کارگی بیار رامدینات سوده بیه. آرار سبب سودی، آر سبب سلیری دست. رامدینات کام استیت است آخر. خیلی نوریات بونه بری بیام رام. گونه چی تایی رگرت تو کات تلیت آم پاس چرده با بونه بری و با داره خیلی. این سیت واریس. میار بیگوار سارا پرسی شابلونی. قوری راست کیم میار ویتی آر ویتی. شاید لب میار وارد زالیانی سیتی نگات. میتونم شاب قوری. به هر میخوار سه سعات کیک مادر را رقت سه بی از چمشی هر بودیس اکسپرنتات از کیش دبی رودی سه تیزی اما تو این سعاموس آرزی یک رات کنده رقت همو بچ دیلی در رقت سه بیو پرو. نه آفتش من این سه سجیر و رقت کیک. آره میاره میاره. آره اون رقت رو که هدست مسیری سوگو اکم تاوری رو. دو البته ای مگاشی البات گیگماتی مگر بس اس هرون دا کنده سعیمون شویدو بیسا کالبات اونو بوده باتون نبود سوگو زن میتیا. اس بساعت. ای مگالیت هم گیش دبی تامونا گومار تل زن مسیریس زالیانی سه دیو موف. ایمپروویزیره. راحت کنم در اگر شیز لبرد کارو آره آره گرگی. ایوان ایتی کاملا درسته. شیم که دختر ارتی زالیان سعی درسه پروژتی سینیتیاتوری روملیت کیم ماشیگر. گونی اساتی گابهام تولی مارگالیت. تو شیل بام پروژتی سیرگی. سیام اون نبیت. مکلیت سکرتلو استرادیسیولی کulture سه دخلون نبیس گایرتیانه با کارتفلی. آرچ فعال بیبر آدمیان تنرتاد ارتباطی آدمیانی گخلت بدونی تورنیک لباوری رو ملیزاریس آره پروفیشنالیم خاطواری دامه دارسوگرافی میتونم رو ماریس آره پروفیشنالی دا آری سالیانزلیاریم خاطواری دامه اوری آدمیانی گخلت دخوان دلو باشی ایتالیاشیم خوبی کمپوزیتوری ممکنالی آن مولاشیلی ایست آدمیان بیاریان چه می مارسخنا دا مارچونا اوریه گولی می دی آرگا چرده دا پلا پریت گانان چمس از اتکات گوهردید
პროექტი ორგანიზაცია ქართველმა პირველი პროექტი გააკეთა და გაჩერებას არასოდეს არაპირებს. მიუხედავად იმისა, რომ აქვე მინდა აღნიშნო ჩემო მანანა და ჩემო ძვირფასებო, რომ მესამე ღონისძიება გააკეთა ორგანიზაცია ქართველმა, ხო? ბატონი თამარ სხიტლაძე, ბატონი ჯემო ღაღანიძე და ბატონი ლეო ანდაძე. საუკეთესო მეგობრები, მე მათ დღევანდელობაში ვეღარ ვცნობ. მადულობენ ჯორები, მადულობენ უსიამოვნო განცდები, უსია იცით რა მადულობს, სად არის ჩემო მეგობარო და ჩემო მეგობრებო, შენი და თქვენი სიკეთეები, მე თქვენთვის ასეთი ვარ. არ ვიცი ეს რატო ხდება. რა თქმა უნდა, ეს ყველას არ ეხება. მე მყავს საუკეთესო მეგობრები, რომლებიც Facebook-ზე დავდებ თუ არა, თუნდაც ფოტოს თუნდაც დააანონსებ. წერენ: ივანე, აბაშენიცი, წარმატებები, შენთან ვარ, თუ რამეში დაგჭირდი და ასე შემდეგ. ასეთები ძარიან და მე მათ ვენაცვალე გულში. იმიტომ რომ მე ყველასთვის დაუზარელი ვარ. თუ კი ვინმე ჭირდები, რაც შეეხება მეორე პროექტს. მეორე პროექტს დავიწყებთ ოქტომბრის თვეში, ამაზე მუშაობა უკვე მიდის. ეს არის გაფანტული მარგალიტები და აქ რა ხდება? მე არ ვეხები არანაირად ახალგაზრდა ნიჭიერ ადამიანებს, არა. მე ვეხები იმ ადამიანებს, რომელმა ადამიანებმაც ოცნებები ახალგაზრდობაში ვერ აისრულეს. სადღაც აუცილებლად უნიჭიერესი მომღერალია. დღეს არის 65-80 წლის. ნახეთ, ეს გაფანტული მარგალიტია. სადღაც ვიღაც უძლიერესი მხატვარია, რომელსაც სადღაც რაღაცა აქვს შემოდებული. მე ამით არაფერ სიახლეს არ ვაკეთებ, შეიძლება ვიღაცას ქონდა გაკეთებული, ვიღაცამ გააკეთოს, ვიღაცას ფიქში ქონდეს, ხო? არაფერი სიახლე შეიძლება არ იყოს, მაგრამ ამით მე კიდევ ერთ იმ სიკეთეს გავაკეთებ ღმერთის წინაშე, რომ მოვეფერები იმ ადამიანებს, რომელი ადამიანის თვალებშიც იმედის შუქიც კი აღარ არის და რაღაც ჩაქრა, რაღაცა გათავდა და გონიათ. მე ვიცნობ ერთ არაჩვეულებრივ ქალბატონს, მომღერალი, მთელი ცხოვრება მღერის, ხოთაშორის ლეო ანთაძის საღამოზე იმღერა ქალბატონი თამარი. დიახ, თამარ ბოჯორიშვილი. დიახ. მე არ ვიცი ამ ქალბატონს ხმა საიდან ამოსდის. რეპერტუარი აქვს დაუსრულებელი. მღერის სოცხლად, მღერის კარგად, მღერის სწორად, მღერის მაგრად. და მე მაქვს გადაწყვეტილი, რომ დიახ, აი ამ ქალბატონის სოლო კონცერტი უნდა გავაკეთო. აუცილებლად უნდა გავაკეთო. ძალიან კეთილ შობილური საქმე იქნება. წინააღმდეგობები დავხსნა, მაგრამ არ მეშინია. ეს ქალბატონი მღერის საოცრად უცხოს სიმღერის, ფრანგულს, ინგლისურს, აი გაოცებული ვარ. ლევანთაძის საღამოზე მოგვიყევით უფრო დეტალურად. რა შეიძლება ლევანთაძის საღამოზე? როგორ ჩავატარე და მე მადლობას მოხდი, რა თქმა უნდა, სცენაზე ამომსვლელ ყველა იმ ადამიანს, რომელია და რომელმა ადამიანმაც პატივი ჯერ ბატონ ლევანთაძეს და შემდეგ მე, რა თქმა უნდა, დამდო. ლევანთაძის საღამო დაიწყო როგორც ქალბატონმა მანანამ ბრძანა, ჩემი იმპროვიზირებული რაღაც გამოსვლით. აი ამ ჩემს გამოსვლას ზუსტად ქალბატონი ანა მოლაშვილის კომპოზიცია ედო. და ამისთვის ანას არია ბევრი მადლობა, უმესი მადლობა. არ ვიცი, ნუ როგორ რა გითხრათ. მადლობა ღმერთს, რომ კარგად დაიწყო, კარგად გამითარდა და კარგად დასრულდა. თუმცა რა თქმა უნდა, არ შეიძლება რომ ესა თუ ის რამ ყველასთვის მოსაწონი იყოს. მე מחარებს ის თუ ვიღაცას რაღაც ჯერგან კმედიტი არ მოწონს. არწმუნებული ვარ ყველას თუ არა უმრავლესობას მე წეღა გავღნიშნე რომ იოანე წერს ლექსებს და რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობელი დაგჩერით მეც და ჩვენი აუდიტორიაც, თუ წავიკითხავ საკუთარ ლექს. სიამოვნებით, რადგან ხელოვნებაზე საუბრობ, წავიკითხავ ერთ ლექს და აი აქვე ვიტყვი, მე არასოდეს არ ვიქნები პოეტი. და რატომ არ ვიქნები? არ ვიქნები, იმიტომ რომ პოეტი რომ ვიყო, უნდა ვიყო ღირსი. შეიძლება ამ თუ იმ ადამიანმა იფიქროს, რომ ეს ბიჭი ან მართლა თამდაბალია, ან თამდაბლობას თამაშობსო. არა, მე სიცოცხლეში და ცხოვრებაში არასოდეს არ ვთამაშობ. მე ვთამაშობ სცენაზე, მაგრამ იმ თამაშიც გულწრფელი ვარ. მე რისი თქმა მინდა იცით? ერთ შენი ერთ დღეს ეს ლექსი იქნება ალბათ 10-15 წლის წინანდელი. არც და არაფერს არ მაკეთებდი, ვხედავდი და ვამბობდი, კარგია, მაგრამ ამაზე ალბათ ძალიან ბევრად ცუდი ხომ არც მე არა ვარ, კაცო, ხო შეიძლება მეც რაღაც გავაკეთო და ბრაზმორეულმა აი ესე გამომივიდა. ხელოვნება ხომ ჩემი სულის საკვებად პოვე? ხომ ჩავაბარე ჩემი თავი უსუსურ ბავშვად?
خم وسط گرفت شم سخلشی سول سخلون نبیسمیسم جیرا خلوانیم که یه سخلت او رگر میخبرس کلی سبیس میخمارون دگاور داروز تماشوب مپه لیرس داوتلوز پادلس ძალიან მიყვარს სიმხურვალე ტანში კან კალიკულისებს მიღ მაგრამ შემყოფი რომ ცეკავ ბაღდაც უკვე დაიწყო წარმოდგენა გაიხსნა ფარდა შუქებმა დამკრეს მუსიკა კი თავბრუს მხვევს მკაცრად მიდი გადიო შენი როლი დაიწყო უკვე დაითამაშე უსახლკარო კაცი ხარ ახლაც მე გულავ თამაშობ იმ სპექტაკლის მთავარ გმირ მამას ვისაც რომ ეს მის ხმა ჩონგურის შინ მოუსვლელო კვლავ ვითამაშებ კულისების შავეთის უკან ოღონდ სიცოცხლე ხელოვნების ტაძარში იყოს ძალიან მე არ მაქვს პრეტენზია პოეტობაზე მე იმის რა გადამჩენილი იმის მეტი რომ ივანეს უსურო ძალიან დიდი წარმატება როგორც შემოქმედებითი ასე ცხოვრებისეული და მე მინდა წეღანდელი ვიდეო ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს ფრაგმენტი რომელიც მომაწოდა ჩვენმა ძალიან უანგარო მეგობარმა ვეფხია სამსონაძე ეს ფოტოებიც და ვიდეოც მან გამიკეთა ესე რომ ვარ ჩემი მხრიდან ბრავო ამ ადამიანსა აქვე აღნიშნა ეს არის ადამიანი რომელი ადამიანი სამივე ჩემს საღამოს რა თქმა უნდა ყოველგვარი ყველაფრის გარეშე და ამ ვიდეოთი დავემშვიდობთ ჩვენს ელემაყურებელს კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით რომ ხომ სიმადლობა თქვენ მოწვევისთვის და წარმატებებს გისურვებთ რა თქმა უნდა თქვენს საქმეს სიმადლობა მინდა კიდევ ერთხელ იოანე გადაგიხარეთ შეგეგმეთ ბრძანებისათვის და ღმერთმა ამრავლო შენის თანა ხალხი ჩვენ ქვეყანაზე მთელი გულწრფელობით გეუბნება. მიყვარხარ უსას. ვერდები მე აი ამ გოგონების წინადადებებს და გისურვებთ ყველაფერს კარგს და საინტერესოს და რატომაც არა ისევ და ისევ სიამოვნებით ვნახოთ ის ვიდეო, რომელზეც მანანი გოგო საუბრება და თან დაგემშვიდობებით, დავალდებით მორენა ონიოს, რომელიც შემოგვერთება ზუსტად 10 საათზე სტუმართანაც, თუმცა მანამდე ივანე ქართველის ვიდეო, რომელსაც ნახავს მაყურებელი. Ulysses Pigma, Medrasus